მოგესალმებით ყველა ჩემო მეგობრებო ვიდეო ლესონზე. მე ვარ მიშო და დღეს მე მინდა გავაგრძელო Android-ის ვიდეო გაკვეთილების თემატიკა და გასწავლოთ კიდევ ერთი მარტივი რამ Android-ში, რომელსაც გამოიყენებთ ალბათ უმრავლესობა, ვინც არიცით რა თქმა უნდა. და ეს ასე თქვა დღევანდელი ვიდეო გაკვეთილი ეხება ძალიან კარგ ხერხს და მეთოდს, რომლის მიხედვითაც ჩვენ შეგვიძლია დავზოგოთ ჩვენი ელემენტის ენერგია. როგორც ვთქვით, Android-ში არის უამრავი პროგრამა სტანდარტულად ჩაწერილი, მეგობრებო, რომელსაც ხშირ შემთხვევაში საერთოდ არ ვიყენებთ. ასევე ჩვენც ვიწერთ ისეთ პროგრამებს, რომლებსაც ხშირად არ ვიყენებთ, ანუ ვიწერთ რამოდენიმე ათეულ პროგრამას, რომლიდანაც რამოდენიმეს ვიყენებთ ხშირად. მაგალითად ვიყენებთ იგივე Facebook-ს, Instagram-ს, WhatsApp-ს, Viber-ს, მაგრამ თუ ვინმეს აქვს Skype-ი ჩაწერილი, შეიძლება არ იყენებდეს ისე ხშირად, როგორც Facebook Messenger-ს, ან სხვა რაიმე აპლიკაციას, რომელიც მას ჭირდება. მაგრამ როგორც ყველამ ვიცით, ასეთ აპლიკაციებს ტელეფონში საარსებოდ სჭირდებათ ენერგია. იმის გამო, რომ ტელეფონი ძალიან მალე არ გამოვიდეს მეგობრებო მწყობრიდან და არ მოხდეს მისი ელემენტის დაზიანება, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან სწრაფად კარგავს ის ენერგიას ყოველ დღე და გიწევთ აქტუალური დატენვა, ჩვენ შეგვიძლია ამ ელემენტის ენერგიის მიწოდება შევზღუდოთ ისეთ პროგრამებთან, რომლებსაც არ ვიყენებთ. ანუ ისეთ პროგრამებს, რომლებსაც ჩვენ ხშირად არ ვიყენებთ და 1000-ში ერთხელ ვიყენებთ გარკვეული მიზნებისათვის, ჩვენ შეგვიძლია რომ შევზღუდოთ ელემენტის სიმძლავრესთან წვდომა, რის შედეგადაც ისინი ვერ მოახდენენ ელემენტის ენერგიის გამოყენებას. ამის შედეგად ჩვენ დაგვრჩება ბევრად მეტი და სრული ენერგია იმისათვის, რაც ჩვენ გვჭირდება და ჩვენთვის საჭირო პროგრამების გამოსაყენებლად. ამ ყველაფრის გასააქტიურებლად ჩვენ უბრალოდ უნდა დავაჭიროთ სეტინგებს, ამის შემდგომ ბატარეი და შემდგომ უნდა დავაჭიროთ, მეგობრებო, adaptive battery, ანუ ადაპტაცია ელემენტის. ამის შემდგომ use adaptive battery დავაჭიროთ, სადაც ქვემოთ წერია limited battery for apps that you don't use often. ანუ აქ წერია ის, რომ ჩვენ შეგვიძლია ამ ადაპტაციით მოვახდინოთ ელემენტის ენერგიის შეზღუდვა და შემცირება ისეთი აპლიკაციებისთვის, რომელსაც ჩვენ ხშირად არ ვიყენებთ. ამის შედეგად ენერგოეფექტიურობა კიდევ უფრო ძლიერდება ჩვენი ელემენტის და მეტხანს მუშაობს, ვიდრე ის ჩვეულებრივ სტანდარტულ მდგომარეობაში. აი ესე ძალიან მარტივად შეგვიძლია ჩვენ გავახანგრძლივოთ ჩვენი ელემენტის მუშაობის დრო, მეგობრებო, და შევინარჩუნოთ პირადად ჩვენი მიზნებისათვის უფრო მეტი ენერგია, ვიდრე სტანდარტულ სიტუაციაში გვექნებოდა. დღეისათვის კი სულ ეს იყო, რას თქვენთვის უნდა და მესწავლებინა. თუ რომელიმე თქვენთაგანს გაგიჩნდებათ რაიმე სახის შეკითხვები, გთხოვთ დაწეროთ კომენტარებში ან მომწეროთ პირდაპირ Skype-ში. მიშო 1207.